მოგესალმებით, ვაანონსებთ დღევანდელ აქციას ჩვენოთ კომპანიის წარმომადგენლები, რომლებმაც გუშინ წინ ბრიფინგის შედეგად ათობით ათასი ლარი იზარალა და ასობით თანამშრომელი დაკარგა. აქ არიან ამ კომპანიის წარმომადგენლები, რომლებიც დღეს საღამოს 6 საათზე საქართველოს პარლამენტთან მივიდებით და თა მოთხოვთ თავობას ის მოვლენება შეასრულოს, რომელიც საშუალო და მცირე ბიზნეს წარმომადგენლების მიმართ ეკუთვნის და ბეკუთვნის. რომ ეს დანახარჯი აფინანსავონ სუბსიდირება მოახდინონ ჩვენზე, რომელიც არც ერთი თეთრით არ დაგხმარებიან ეს მშვენივრად იციან და ნუ გვემალებიან, გამოვიდნენ და გაგვესაუბრონ. აქ არიან წარმომადგენლები, რომლებაც მთელი ცხოვრების ნაშრომი დაკარგეს, იმიტომ რომ ამ პანდემიის გამო ვერ გადაიხადა გადასახადები. არის წარმომადგენელი კომპანიის მილიონახევრიანი ქონება დაკარგა, მილიონახევრიანი ინვესტიცია ჩადებული დაკარგა და რომელზეც დავითი თვითონ გვეკითხებს. მოგესალმებით, სწორედ მე ვარ ნათელი მაგალითი იმისა, თუ როგორ შეიწირა ამ პანდემიამ ჩემი მთელი ცხოვრების ნაწვალები. ის სწორედ ეს ყველაფერი არის იმის ბრალი, რომ მთავრობის მხრიდან არ იყო არანაირი ხელშეწყობა, არანაირი დახმარება, სრულიად აი ესე უპატრონოდ მიგვაგდეს და აი ზუსტად ასე, აი ესე მარტივად, როგორც ესენი უყურებენ ამ საქმეს, ესე მარტივად დაიკარგა. სწორედ როგორც გვაქვს მილიონდოლარიანი შენობა, არ ვიცით უბრალოდ რა გავაკეთოთ, როგორ მომიქცეს. გამოდის დაპრეზიდენტი და გვეუბნება, რომ ამ ყველაფერს გაგებით უნდა მოვეკიდოთ. დღეს სწორედ ამ თემაზე ვაკეთებ აქციას. გამოვიდეს პიროვნება, ვინც გაგვესაუბრება, როგორ ვირჩინოთ თავი თუნდაც ამ მინიმალურ 1 ნოემბრამდე. მეტი ჩვენ განსაკუთრებული მოთხოვნა არ აქვს. გვითხრა და დასაპირებენ და რა გეგმები აქვთ ჩვენთან დაკავშირებით. რა შეიძლება დასაქმებულებზე მითხარი ორი სიტყვით. მოგესალმებით, რა თქმა უნდა, ჩვენს ყოველდღიურ ონლაინ წარმოქმნილ ინიციატივებზე და აზერბაიჯანთან დაკავშირებით. ჩვენი დასაქმებული ანიმატორები, სტუდენტები, რომლებიც ყოველ დასაქმებული ამატორული ღონისძიებებზე დაჩავარდნენ ტრენინგი, თავიდან ავიყვანეთ სამსახურში, მათთვის ყველანაირი დრო, რესურსი გამოყავით, ეს ყველაფერი ჰაერში არის გადაყრილი. გამოდის, რომ ჩვენ ვიწევს ისეთ სიტუაციაში ყოფნა, როდესაც ადამიანები ჩვენზე დამოკიდებულები არიან, მათ აიღეს თავის თავზე რჩენა, აიღეს თავის თავზე ყველაფერი ვალდებულება ოჯახებზე, ყველაფერთან დაკავშირებით, მაგრამ ახლა უკვე არიან ჰაერში, მათ არ იციან რა გააკეთონ, რითი ირჩინონ თავი და ჩვენს არ ვიცით რა ვთქვათ მათ. ჩვენ ვართ თვითონ გაოგნებულები, რადგან ჩვენ თვითონაც არ ვიცით რა შევთავაზოთ უკვე მათ, რა ალტერნატივის ვარიანტი. ესე იგი, გუშინ წმინდელი გაუაზრებელი ბრიფინგის შედეგად, რომ დაკეტეს ყველაფერი, სანამ ბრიფინგი დაიწყო და დასრულდა, სამწუთში კომპანიებმა, კონკრეტულად ჩემმა კომპანიებმა 50,000 ლარი იზარალა და არის აი ეპოქა 2000-ის დამფუძნებელი, დაკო რომელსაც ხვალ ქორწილი ჰქონდა ჩანიშნული და დანახარჯი უკვე ძალიან დიდი გაღებული, მოუწია უკან დაბრუნება თაკო თავად მეტყვის მის ზარალზე. მოგესალმებით, რა თქმა უნდა, როგორც ჩვენ ასევე ჩვენ ძალიან ცუდ სიტუაციაში ვართ. არ ვიცით რა მოახერხოთ, რა ვუყოთ იმ ადამიანებს, ვინც უამრავი ზარი შემოგვდის და ატირებული პატარძლები, ყველანი, აი ვინც ძალიან ცუდ მდგომარეობაში ვართ, გაწერილი თანხები უამრავი, რომელიც დაიკარგა, დაიხარჯა, ჯერ კიდევ ვითვლით ზარალს და ჩვენ ვითხოვთ, რომ გამოგვიდეს პიროვნება, ვინც არის კონკრეტულად გაწერილი ამ სიტუაციისთვის და თავრობიდან და გვესაუბროს. ვიცით, რომ არის გაწერილი თანხები, რა თქმა უნდა, გამოყოფილი იმის, რომ მცირე ბიზნეს დაეხმარონ და ამიტომ ვითხოვთ იმ პიროვნებას, რომ მოგზანდეს, დაგულაპარაკოს და გაგვარბიოს, რა შეიძლება გავაკეთოთ, იმიტომ რომ მთელი შრომა ჩადებული ამ დენსის ნაცვალები ჩვენ სრულიად 1 საათში, მე მგონი, დავკარგეთ. კი ბატონო, მაგრამ ისიც არა აქვს ინფორმაცია, არა, 2 დღეა გამოდივართ სატელევიზიო ბადით, ვეუნებით ვაანონსებთ აქციებს, გვაქვს მიწერა, გვაქვს ეს რა ქვია, განცხადების დატოვება კანცელარიაში, მაგრამ სამწუხაროდ მათგან ნოლია რეაგირება და ყველაზე მთავარი არის წარმომადგენელი, აგერ გიორგი მოგზანდით შეიძლება, რომელსაც შიდა სივრცე ხო დაუხურეს, იმიტომ რომ ეს აკრძალვების გამო ადამიანი წავიდა ის ეს ხა თანხები მანქანა სახლი რაღაცები გაკიდა, გარესივრცე გახსნა და გუშინ წინ აღმოჩნდა, რომ ის გარესივრცეს გაუქმნეს, რადგან აი გიორგი გვეთხის ორის. მოგესალმებით, მოკლედ თავის გვიქნება ჯერ პირველ რიგში დისკრიმინაციული მდგომარეობა სახელმწიფოს ამ სფეროს მიმართ, იმიტომ რომ არანაირი რეაგირება ბევრს უამრავი განცხადება გავაკეთეთ ბიზნეს ომბუდსმანს მიმართეთ, სახალხო დამცველს მიმართეთ, აქციები გავამართეთ, მაგრამ ერთი სიტყვაც კი არავის არ უთქვამს და არ დაუსვლელებია თუ რა გველოდებოდა.
დაიშვა შემდგომ დაიშვა შემდგომ ესეში მუშაობის უფლება მოგვეცა იმისის ბოლოდან დაიწყო სარემონტო სამუშაოები ჩავდე უამრავი რესურსი ავიყვანე უამრავი თანამშრომელი და უცებ ხომ შეიძლება რომ გონირული ვადა მოეცათ ჩვენთვის და ეთქვათ რომ პირობიტად ერთ კვირაში 5 დღეში 10 სამუშაო დღეში იქნება აგზავნა და ამისთვის მოემზადეთ ერთი სიტყვას კი არ ვთქვა პირდაპირ გამოვიდნენ ბრიფინგი გამართეს და ეს შედეგადაც სამწუხაროდ ეს თემი თვის ნაცვალები ეს პერსონალი კიდე ცალკე რომ ფაქტობრივად ჩემი კომპანიის იმედზე იყო და დარჩენ უცებ უმუშევრები და რა თქმა უნდა ზარალი რომელიც ჩემმა კომპანიამ მიიღო ეს ნაშენები ნაცვალები რაც თვეზე მეტი მომონდა და უამრავი რესურსი ჩემო ფინანსური და არამაფინანსური უცებ ესე აგვიხარაც კაში უბრალოდ ვიტყოდ ელემენტარულს რომ კი მესმის რომ არის რთული მდგომარეობა ქვეყანაში მაგრამ ჩვენ უფრო რთულ მდგომარეობაში ვართ იმიტომ რომ ერთს ემატება მეორე ჩვენ ყავს ოჯახები გვაქვს ვალდებულებები როგორც საბანკო ვალდებულებები ასევე საიჯარო ვალდებულებები და ერთი სიტყვა უბრალოდ ერთი სიტყვა გვითხრან რა გავაკეთოთ როგორ ვისუნთქოთ ან ხვალ რა ის იმედად უნდა ვიყოთ ამიტომ ბატონო პრემიერ მოგმართო თქვენ ნუ გვემალეთ ნუ ემალეთ სირე და საშუალო ბიზნეს. ეს ის ბიზნესია, რომელიც ხალხს ასაქმებს და რომელიც ქვეყანას აშენებს. გამოდი, დაგველაპარაკეთ. დაელაპარაკეთ ამ კომპანიებს. ეს კომპანიები არიან, რომელიც ასაქმებენ საქართველოს მაცხოვრებელ ადამიანებს. დღეს აღამოს კიდე ყოველას აბსოლუტურად მინ ჩვენი შემატკივარია გელოდებით საქართველოს პარლამენტის წინ. ძალიან დიდი მადლობა.